გამარჯობა, მე ვარ გიორგი პეტრიაშვილი, 18 წლის თბილისიდან. ცხოვრობ შავდოხთან და დაზნასთან ერთად. აბა, როგორ განწყობაზე ხარ გიორგი? ა, მშვენიერ განწყობაზე ვარ, უბრალოდ ცოტა ნერვიულო. არა, ხომ შეიძლება კარგია. შენი ყველაზე დიდი გულშემატკივრები ვინ არის? აი ეს ორი ადამიანი არიან, შენი ყველაზე დიდი გულშემატკივრები, ჩემი დაძმა. მაგარი კარგი ბიჭია. როგორ მღერის? მაგრა. ჩვენ ოჯახში მარტო გიორგი მღერის, გიორგი ამიჭით დაჯილდოებული და კარგადაც გამოსდის. ნუამაყოთ მთელი ოჯახი. ამ ხალხურ ანსამბლებში დავდიოდი, რამდენიმე ანსამბლში ვიყავდი. სამი წელია, როცა დავანებე ამ ყველაფერს თავი, დავიწყე უკვე ჩემით გიტარაზე დაკვრა ვისწავლე და ამასთან ერთად შეუწყე თანამედროვე პოპ სიმღერები, ქართული თანამედროვე სიმღერები და ასე შემდეგ. აი ამას ვაკეთებ უკვე რამდენიმე წელი. მინდა გიორგი შემოატრიონ და ჟიურის წევრები. ყველანი გულშემატკივრობ და იმედი გვაქვს რომ დიდ წარმატებებს მიაღწევს. გადავა გიორგი შემდეგ ტურშე უცნობლად. მომემზადოთ პირველი კონკურსანტის სცენაზე. ვისთან გინდა რომ წავიდე შენი ძამიკო? ვის გუნდში გინდა რომ წავიდე? ოთხივეებს ნალი შევამეტრიალ და ალბათ მიადია სამედა საბჭო. მანაც ზუსტად ის გზა გამოიარა რაც საუბრობდა მე მაქვს წინ. Guess it's true, I'm not good at a one-night stand. Hiya. But I still need love, cause I'm just a man. Hiya. Hey, go, go! These nights never seem to go to plan. Me, Dick, I'm just telling you, right? I don't want you to leave, will you hold my hand? I don't want you. Браво, доукарите, доукарите. Салиос, камиас, камиас, да дите учес. მამატრიალეთ მეც მამატრიალეთ. სალამი, სახელი? გიორგი პეტრიაშვილი, 18 წლის თბილისიდან. სასიამოვნო. კაი ბიჭი ხარ გიორგი, ნამდვილად აშკარად ნახე რა აჟიოტაჟი გამოდის. ძალიან ისე მიდრო სტეფანსის დაეჭირა, მაგრამ როგორ ხარ? ძალიან ნერვიულობდი, მაგრამ ხა კარგად ვარ. თქვენ რო დაგინახეთ ყველა. ოკეი. დასვენებული. იე, კარგი. იმღერე, მაგრა იმღერე ნახდა და ეხლა დღეს მე აი ამაში დავინახე როგორ შეიძლება კახურად გააკეთო მელიზმი აი ამ მუსიკაში. კახური მელიზმი ვოისში. ნუ ეს ჩემთვის შეიძლება შეიძლება არ გიფიქრე, მაგრამ აი რატომაც არა. ხო, რატომაც არა. კახური მელიზმები ახალი ფრაზაა. რატომაც არა და ამიტომ ბევრი რო აღარ გაწვალოთ, ჩვენც ნერვიულობთ, ჩვენც ნერვიულობთ, რა თქმა უნდა, ჩემ გუნდში წამოდი და იმუშაო და ბრავო, დღეს ნიაზი მაგარხოზია, ბრავო. პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე. ბევრი ლაპარაკი არ არის საჭირო, რა სწორია ნიაზ. ეხლა აქ ლაილაის დრო არა გვა. პირდაპირ საქმე. თუ არა და აგერ არის ორი კიდე. აი, აბსოლუტურად ოთხივენი. ძალიან მაგარი მუსიკოსები ხართ და ფანი ვარ ოთხივე თქვენგანის და მადლობა. ძალიან რთული გადაწყვეტილების წინაშე ვდგავარ. ძნელია, ხო?
ამბობენ ძნელია. თავიდან არ ქონდა დაალაგებული. ხა მე რადგან უფრო ისეთ პოზიციაში ვარ, ვარ დავაჭერე სამწუხაროდ. ვის არა ქვია, რას ფიქრობდი რომ მოდი? აი ფიქრობდი რომ გამოვიდოდი და ვიცოდი ვინ დაამერჩია, მაგრამ აი რომ გამოვედი ხა რომ გიყურებს. ყოველას აი ძალიან უხერხული ვარიანტია. უხერხულიც არის და სასიამოვნო. რა თქმა უნდა, გასწორებით. ესი შემთხვევა, როცა უხერხულო და სასიამოვნო. აი საინტერესოა. მე მაგალითად მაგად გილას რო ვიყო ძალიან გამიჭirdებოდა. როგორ ნერვიულობს. რთულია, ნამდვილად რთულია. ესეთი კარგი მწვრთნელები არიან და ნამდვილად რთულია გადაწყვეტილების მიღება. აბა მიდი. დიდი მადლობა ყველას შემოწყალებისთვის. მაგრამ ჩემ თავთან და ჩემს მუსიკასთან ყველაზე ახლოს ალბათ ნიაზი არის და ნიასთან წავალ. მადლობა. ვოცა ფანტასტიკური მწვრთნელია იქშია ნამდვილად. მადლობა და დიმუშაო. მაგარი. ოატრიალი. გუნდი შეუწრებია. შეატრიალეთ. ოჩა გიო. ეს რაღაც ჟანრი, რაც სიმღერა, ის სიმღერა, რაც აირჩია. დავინახე, რომ შიგნით უღამი აქვს სხვა რაღაცეებისაც. არ ვიცი, შეიძლება შეგრძნება, შეიძლება გეშლება, შეიძლება არა. გილოცავ, შენ ვოისში ხარ. მაგრამ ნამღერში იგრძნობოდა, რომ თქო ხალხურიც რატომაც გონია, რომ ნამღერია და მეორეს ხრი იმის ძირის ხალხურია. რაც სიმღერა. აი ეს ჩემი საოცნეო მაისური მოიპოვე და დარწმუნებული ვარ, წინ კიდევ ბევრი საინტერესო რამ მეძის ამ პროექტში.